აჭარაში კინოხელოვნების ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში ბათუმის ხელოვნების უნივერსიტეტის სტუდენტებს ზაზა ურუშაძე სტუმრობს. რეჟისორი ახალგაზრდა კოლეგებს კინოხელოვნებაზე სფეროში არსებულ სირთულეებზე ესაუბრება. ახალგაზრდები კი ძირითადად რეჟისორს შეკითხვებს მისი კარიერის ირგვლივ უსვამენ. დაინტერესდნენ, რატომ აირჩია მან რეჟისორის პროფესია და განვითარების რა ეტაპები გაიარა. აჭარაში კინოხელოვნების ხელშეწყობის პროგრამას აჭარის განათლების სამინისტრო ახორციელებს. პროექტის ერთ-ერთი ნაწილი სწორედ ცნობილ კინორეჟისორებთან და მსახიობებთან სტუდენტების შეხვედრის ორგანიზებას ითვალისწინებს. როგორ მუშაობს მსახიობებთან, მსახიობები მაინც ჩვენთან ძალიან თეატრალურად თამაშობენ, ამ აპატიეთ ეს რომელიც საჯარო თქვი, მაგრამ არის ეს ყველაფრის შეტყობა, რაც არ უნდა უყურო და ზაზას ფილმებს კიდე არ ეტყობა იმდენად, იმიტომ რომ არჩევს და მუშაობს, ისე ძალიან რთულია თვითონაც თქვა, მაგრამ ალბათ კარგად თავის საქმე კარგად იცის. დამპატიჟეს და დიდი სიამოვნებით ჩამოვიდი. ძალიან კარგი ბავშვები არიან, გუშინ ქონდა შეხვედრა, ვილაპარაკეთ ყველაფერზე, კინოზე ზოგადად და რაღაც პრობლემებზე. იმიტომ რომ ძალიან ბევრი პრობლემებია, რა თქმა უნდა, ახალგაზრდობა მოდის და რთულია ძალიან დამკვიდრება თავის, ასე შემდეგ და რაღაც რაც შემეძლო ჩემი გამოცდილებიდან გაუზიარებია.